ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Sot Shabatia Birda Pirate și Prunte Vacadet Semacan, mi jurnalisti Tamara Bramishilbar, Upaso Juridiului Dahmare Bat Piliseleps, Ucanon Mitis Registrația, Ucanon Mișene Bebe, Mitis Registrația, Sahles Mișene Bloba, Egret Sot de Bule, Atstopnik Episakit, Hirom, Lice de Kalakis, Mushovle, Bleb, Schem, de Atsu, Haptera, documente, Pișe Grove, Basagiro, Rada, Kamare Paskagizot, Organizație, Chemi Advocati, Chuen Dravantelistu, Mariam, Chuni Advocatis, Trainer Advocati, Eka Solo, Hashulim, Smenel, Shaus, la telefon, Snam, Lubze, Oret, Huzatormeti, Tertmeti, Otmuzdarua, Oret, Huzatormeti, Tertmeti, Otmuzdarua, Muzet Hrameti, dar recosta ta s-a șekit cu asa, mă cuțărit Facebook-i scurze Canoni Radio Imedi. Ravicit Canoni Șesaheb. Rogordavicat Sakutari Uplebebi, Datavi Supleba. Prundebit, pirda pe rete și zalin din metlova, calbuta noi carum, cam una hetro, da, am ochot, deci un tan, mi-am dintat suici, pactul a dus dat sati a regim și ghitat, mușa opa, im tom, zalin pe rea damianic a ghitat, am atu in probleme. Ci un dawa, nu se tram de nimic sa ghitri, mit nagleba tri tra interesit sa ghitul, mi-am ci un smenele psute sa trecau, ma gramot, da, uit schot, da, ganum ar tot ghide vertel, ras nici nu supaso juridiul de ahmare, pa sadun da mi vigo met piliși, tchaure ma adamian, mai supaso juridiul de ahmare, pa da nici nu stuara esrom, თქვენ თავზე იღებთ ყველა ინსტანციას, მაგალითად თუ სასამართლო დავამდე მივიდე საქმე. Რა შეეხმარებთ? უბრალოდ ეს არის კონსულტაცია თუ საქმეს იღებთ და თავიდან ბოლომდე თქვენი თანამშრომლები ამ შემთხვევაში თქვენ და ჩემი ადვოკატის წარმომადგენლები აკეთებენ. Მოგესალმებით, მივისალმებით თქვენს ველეს. Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ჩვენი ორგანიზაცია იძლევა იურიდიულ კონსულტაციებს, იურიდიულ დახმარებას, იძლევა სამქალაქო და ადმინისტრაციული კუთხით. Რაც შეეხება დახმარებას მოქალაქეს, მსურველ ბენეფიციარს, შეუძლია მიმართოს 10-ვე რაიონულ გამგეობაში, ეს უკვე 10-ვე რაიონული გამგეობა მოიცვა ჩვენმა ორგანიზაციამ. Რა თქმა უნდა, დახმარება იწყება თავდაპირველად ზეპირი კონსულტაციით. Da, și în drumul mamas și s-a zluat mucos cerilul, bite documente și ecuna, rugor țari sarceli, sa civari da se șemte. Da, a se vesa sa marto țarmo matken loba, gargo sa kit hebze, rad ca onda im sa kit hebze romelit și unii organizații este bule bitari scatoli. Da, s-a interesat a se ve ramden tșirat mugmartavent pidisele, pe am șemt hoș tahmare pe bit, mi-e vah se nerom, că nu-ți dau tu sa te režim și mușa, mă gram trizgan mă loba și ai, da, și atunci cu en ramden sa kit ხის განხილვა, რამდენ საკითხზე მუშაობი საშუალება გეძლევათ? Ну მე შემიძლია გითხრათ საშუალო სტატისტიკა. თითქმის 10-ვე უბანი არის აქტიურად დათვირთული. Შესაბამისად, საშუალო სტატისტიკა დღის განმავლობაში თითოეულ უბანზე 10-15 კონსულტაციით შემოიფარგლება. Ეს არის მხოლოდ ზეპირი კონსულტაციები, მაგრამ ამას ემატება დამატებით კიდევ წერილობითი დოკუმენტაციის შექმნა და მოქალაქისთვის დაკვალიანება. Ne cam smenele, cos modit mircet, mai să șoale barom, da s-a șechit. Hoagi, smet, cum perida pirete și harta s-a șechit. Da, marge, vă. Hoagi, salme, bit. Hoagi, salme, bit. Calva de noi, ca, ho? Dia, cu tai și tu gau, tai idiue să fii dahmare, vă, vise utre, da, ușat, competentul, da, ușat, vise ele, da, vă. Ჩვენი ორგანიზაცია ქუთაისში შესაბამისი ფილიალი სამწუხარო თამიტაბზე არ გაჩნია. თუმცა ჩვენი ორგანიზაციის ტრენერ ადვოკატები ქუთაისიდან ჩამოსულ ბენეფიციარებსაც უწევენ კონსულტაციებს და შესაბამის დახმარებებსაც იმ ასე ვთქვათ დებულების ფარგლებშიც, რაც გაჩნია ორგანიზაციას. Ანუ ამ ადამიანს შეუძლია რომ თბილისში თუ მოხვდება მაგალითად დაგირეკოთ და მოვიდეს კონსულტაციაზე გაიაროს. Შეუძლია თბილისში ჩამოსულ შემთხვევაში მოვიდეს და შესაბამისად ჩვენი ერთ-ერთი რაიონის ასე ვთქვათ ოფისს მიმართოს. Ამ შემთხვევაში ვცდილობთ მაქსიმალურად რომ მოქალაქისთვის მის საცხოვრებელ ადგილას ახლოს მყოფი გამგეობის გამგეობას მიმართოს. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში თვითონ ბენეფიციარი აირჩევს რომელი რაიონის გამგეობის ოფისს მიმართოს. Კიდევ ერთი მსმენელია, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, დასვი შეკითხვა. Დაგირეკეთ და გაეთიშა, აი ვერ გავიგე საბოლოოდ ქუთაისთან დაკავშირებით რამე პასუხეთ.
Kutaistan დაკავშირებით ქალბატონმა ეკამ განმარტა რომ თუ თქვენ ხართ ქუთაისიდან იქ არ აყავთ შესაბამისი თანამშრომლები და ეს მხოლოდ თბილისელებისთვის არის მაგრამ თუ თქვენ მოხვდებით თბილისში და დარეკავთ ორგანიზაციის ხელხაზზე ან ორგანიზაციას დაუკავშირდებით ამ შემთხვევაში თქვენ საშუალება გექნებათ რომ გაიაროთ უფასო იურიდიული კონსულტაცია თბილისში უბრალოდ რაც შეეხება რეგიონებს რეგიონში არ არის თქვენი ორგანიზაცია წარმოდგენილი ნომერი გითხრათ ეს არის 2732-22 და შესაბამისად თუ ამ ეს ამ ნომერზე აკრებთ შემდეგ გადაგთავენ ცხელხაზზე ანუ საკონსულტაციო განყოფილებაში ჩვენ შეუძლია კონსულტაცია მიიღოს ტელეფონითაც ბენეფიციარმა და ამ ასევე შეუძლია ვებგვერდის საშუალებით რომელიც არის mail.gi ანუ mail.gi შეუძლია შევიდეს და შესაბამისი რაიონის მისამართები და ასევე ტელეფონის ნომრები მოიციოს დარეკოს შესაბამის მისთვის სასურველი უბნის ტელეფონის ნომერზე და მიაკითხოს შემდგომ კონსულტაციისთვის და მომსახურებისთვის. კი ბატონო, ქალბატონო, საინტერესოა ჩვენ წინან კვირაში გქონდა გადაცემა მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით და გარკვეული ცვლილებები შევიდა კანონმდებლობაში, თუმცა ეს ცვლილებები ხშირ შემთხვევაში არ ვრცელდება თბილისზე. თბილისთან დაკავშირებით როგორია მიწის რეგისტრაციის პრობლემები არსებობს დღეს დედაქალაქში, არსებობს მიტაცებული მიწებთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები. რა უნდა ვიცოდეთ ჩვენ ადამიანებმა, როდესაც საუბარია მიწის რეგისტრაციაზე? რა შემთხვევებში ხდება დავშვა დედაქალაქის მერისგან ნებართვის გაცემა? თქვენ საუბრობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთის აღიარებასთან დაკავშირებით. ამ კუთხითაც შევიდა კანონში ცვლილება და აღიარების კომისია, რომელიც იყო საკრებულოს მუდმივი მოქმედი კომისია, ეს კომისია გაუქმდა და მერთან არსებული მუდმივი მოქმედი კომისია შეიქმნა, რომელიც თავის ფუნქცია მოვალეობებს პრაქტიკულად იმ რეჟიმში განაგრძობდა, რაც საკრებულოსთან არსებული კომისია ახორციელებდა. თვითნებურად დაკავებული მიწის შემთხვევაში, ანუ ზოგადად ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირებისთვის, ანუ მფლობელობაში საკუთრების უფლების აღიარება, ორი ტიპის მიწის ნაკვეთზე ხორციელდება. ეს არის მართლმორიელ მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთი და ასევე თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთი. თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთის შემთხვევაში აუცილებელი და ცალსახა პირობაა, რომ თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთი უნდა იყოს 2007 წლამდე დაკავებული და აუცილებელია, რომ 2000 ან უფრო ადრეც, რა თქმა უნდა, და აუცილებელია, რომ 2007 წლამდე ზედ უნდა იყოს აშენებული უძრავი ქონება მყარად დაკავშირებული. ეს იქნება საცხოვრებელი სახლი თუ რაიმე სხვა ტიპის დანიშნულების შენობა, ნაგებობა. ანუ აღნიშნული ცალსახა პირობაა და თუ თქვათ არ არის უძრავი ქონება ზედ მიწასთან მყარად დაკავშირებული, ასეთ ტიპის მიწის ნაკვეთების აღიარება არ ხდება სამწუხაროდ კომისიის მიერ. შესაძლოა რა ადამიანი მე ამ შეკითხვაზე იმიტომ გისვათ რომ წინა გადაცემაში დარეკა ერთ-ერთ მოსმენელმა რომელმაც თქვა რომ უბრალოდ მაშინ ვერ დავეხმარეთ შეკითხვაზე პასუხის გაცემის კუთხით იმიტომ რომ არ იყო სტუმარი რომელიც კომპეტენტური იყო დედაქალაქთან დაკავშირებით გაიცვა პასუხი შეკითხვებზე მას ჰქონდა ესეთი პრობლემა ნუცუბიძის ფერდობზე თუ არ მეშლება დასახელება ნუცუბიძის ფერდობზე მას ჰქონდა დაკავებული მიწა რომელსაც უკვე 30 წელზე მეტი ამუშავებდა ეს ადამიანი ჰქონდა ხიხილის ბაღი გაშენებული როგორც თავად ამბობს და დღეს სურდა რომ ამ მიწის კანონიერ მფლობელობაში გადმოსვლა მომხდარიყო და მომხდარიყო რეგისტრაცია. მას არანაირი შანსი არ აქვს იმის რომ დავშვათ ეს მიწა მის მფლობელობაში გადმოვიდეს. გასაგებია შენობა ნაგებობა, თუმცა ალბათ არ არის საუბარი რომ მაინდამაინც იყოს ორსართულიანი შენობა ნაგებობა იმ მიწაზე. მთავარია ერთი პატარა ოთახიც რო დადგა უკვე შენობა ნაგებობაა და ამაზეც ხდება რეგისტრაცია. შესაძლოა მას არ დაუდგავს ის ოთახი დავშვათ იქ 2007 წლამდე. არანაირი უფლება არ აქვს რომ დაირეგისტრიროს ეს მიწა. ეს შენობა ნაგებობის არსებობა, ანუ ცალსახა მოთხოვნა კანონის მიხედვით მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება მიწის ნაკვეთის, ცარიელი მიწის ნაკვეთის აღიარება თუ ის არის მის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის მომიჩნავეთ. მაგალითად, თუ მაქვს საკუთრებაში პირობითად 600 კვადრატული მიწის ნაკვეთი და თვითნებურად მიტაცებული და თვითნებურად დაკავებული მიწა ჩემი 600 კვადრატულს ესაზღვრება, ანუ მომიჩნავია, აი ასეთ შემთხვევაში ასეთი ტიპის მიწის ნაკვეთის აღიარება არის შესაძლებელი. სხვა შემთხვევაში
აუცილებელია რომ იყოს ზეთ უძრავი ქონება, ანუ მიწასთან ყარად დაკავშირებული. ამასაც სასახად განმარტავს კანონი, როგორი უნდა იყოს ეს შენობა ნაგებობა, არ უნდა იყოს დროებითი შენობა ნაგებობა, რომლის მობილურად დაშლა აწყობა ან მობილურად გადატანა შესაძლებელი, ან ცხაურის ტიპის შენობა ნაგებობა არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს და არ უნდა იყოს ხის ნაგებობა, მაგალითად ქოხს რომ ეცახიან, ეგრეთ წოდებული ქოხიც არ უნდა იყოს. ანუ from სამშენებლო, ანუ ტერმინით რო ვიხმაროთ, ანუ უნდა ქონდეს საძირკველი, ამას კაპიტალური შენობა ნაგებობა უნდა იყოს. გასაგებია. მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით გარკვეულწილად ალბათ მიიღოთ ჩვენ ამ სმენელმა მომწორავი ინფორმაცია, რაც შეიძლება უკვე მინდა გადავიდეთ თემაზე, ეგრეთ წოდებული ათტოპნიკების საკითხი. ჩვენ არაერთი გადაცემა მიგვიწვნე ამ თემისთვის. Გარკვეული ცვლილებები შედის კანონმდებლობაში, გარკვეული მიმართულებით არის კონსენსუსი, ჩამოყალიბნენ რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა ამ ადამიანებს ისევ ის პრობლემები აქვს, რაც ჰქონდათ წლების წინ და წლების განმავლობაში და მათთვის რეალურად კანონს მივიღებთ თუ არ მივიღებთ, რაღაც გადავხედავთ მიდგომას თუ არ გადავხედავთ, მათთვის არაფერი არ იცვლება. ყოველ შემთხვევაში ისინი ასე ამბობენ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული აცუბნიკების საკითხთან დაკავშირებით და ველოდებით თუ არა რომ ქვეყანა ანაში აი ეს პრობლემა მოგვარდეს ერთხელ და სამუდამოდ და თაობები გაიზარდა უკვე ამ პრობლემით. Dacă mai știm ce gătirat, am dreptul mukmeti canoni răsici toalist cineps. Dreptul mukmeti canoni are sahali, mahali mirepulia, iunici saris, ori tot am numat cei iunici saris. Dar și să bem isat este concretul să gătiri guardeba, știm de când irat am canonis mihedit. Romi copa sami tipis urtir topat, anu e saris teri lobiti garige patuax, anze peri garige patuax, sat scobel sat comze, sarge blobi suple დათმობილი და ასევე ადმინისტრაციული აქტით შესახლებული პირები. პირველი ორი ტიპის, ანუ იმ შემთხვევაში თუ წერილობითი დასყიდობის ხელშეკრულება აქვს შინაურული, რა თქმა უნდა, და ზეპირი გარიგებით თუ აქვს საცხოვრებელ სადგომზე უფლება, დათმობილი სარგებლობის უფლება, ასეთი ტიპის მოსარგებლები იყოფა კიდევ ორ ქვეკატეგორიებად. Tu 20 წელზე მეტი ხნის ვადით ფლობენ უწყვეტად და თუ ნაკლები ვადით ლობენ ამ უძრავ ქონებას. ახალი კანონის მიხედვით ასევე უპირატესობები არის გადანაწილებული, ანუ წინა მოქმედი კანონით უპირატესობაც ასახად მესაკუთრეს ჰქონდა და ახალმა კანონმა ეს ასე არ დაარეგულირა. ახალმა კანონმა უპირატესობები სხვადასხვანაირად დაარეგულა. მაგალითად იმ შემთხვევაში თუ არის წერილობითი ხელშეკრულება, შინაურული ხელშეკრულება და მოსარგებლე უწყვეტად 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ფლობს და სარგებლობს ამ უძრავი ქონებით, ასეთ შემთხვევაში ეს ახალი კანონი იძლევა საშუალებას, რომ მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ნასყიდობის ხელშეკრულების დადებულად ცნობა. იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის ახალი მიღებული კანონი და ახალი მოკოთალაში ახალხალ შევიდა ძალაში, მსგავსი ტიპის კონსულტაციები ზეპირ დონეზე კი, რა თქმა უნდა, თუმცა სამართალ მოება ჯერ არქონია და პრაქტიკა არ არის დადგენილი. მსმენელია კალბუტონო ეკაისო პირდაპირ ეთერში, გისმენთ და სვით შეკითხვა. მე მე შეკითხვა ასე ბატონო. გისმენთ. მე ხოლო ვანზაიოში ჩუკის მაჯონა კუთხეში. დიახ. ბადა, 2000 მეტრ 4000 მეტრ მიწა და გამინდა მიწის ნაკვეთი. როცა უნდა ყოფილიყო 9000 ჰექტარი. ადრე კომისიების დროს. დიახ. 2000 მეტრ კუთხე ჩამათმეული. არ ვაძლევენ იმის ეკათ ჯეთება მინდა. დიახ. არ ვაძლევს მაგის მეზობლები, ესე იგი, წინააღმდეგია. გასაგებია. რატომ არ გაძლევენ, რომ წინ მეზობლები არიან მხოლოდ წინააღმდეგნი? მეზობლებია წინააღმდეგი, სარიელი მიწა, ესე იგი მოკლეზე უნდა როიაროს აქეთ, ჩემსკენ. შევიერთებ ამას, სხვადა, გზა პირდაპირ გადიოდა, პირა მოიცა, შუკის მაჯვენა კუთხეში ვცხოვრობ. პირდაპირ გადიოდა, გზაი. ყველა ვარმე ჩემი გაკეთებულია, იგიც და აგიც. და ტერიტორიის გულისხმობა უკაცრავად იქნება. და გამიდა მიწის ნაკვეთი გამიხდება 6000 კვადრატული მეტრი. იქნებ ისევ და კონკრეტოდ რა ტერიტორიას გულისხმობთ? სამწუხაროდ ვერ გავიგე. ანუ გზა, ანუ თქვენს დაინტერესებაში არის. ვიტომ ზაი უნდებიან, ზაი გააკეთე ვიტომა. არ შემეღა უნდა გოუკეთე, გოუხლესე ვიტომ მარჯვ. ვერ მეზობელია წინააღმდეგი მარჯვ ხარიდან. მარჯვ ხარეს მეზობლები ჩორობენ, იტო. მინდა თბილისში ვეტამები და მაგალითად იმასო რა თქვა. გამუდები ყველაფერი მაგა და რო ქვედა ჩემი სამკუთხედი მიწა ჩამოთვეული. ხალბატონო, რამე დეტალი ხარ გვინდა რომ დავაზუსტოთ თუ?
Nu detalii sta zuste baseclam, n-am văzut care au să azi rămis. Tei dimat lobarom tare câte tăsuci. Ramu din mi problema ze mi utita, mocala ke mi utita, xis problema ze mi utita, mizoble tanda caușire bol problema ze romelit ha mizoble dava sui șeizile bai jos, da se vei xastanda caușire bit romelit șeizile bai jos, anu servitu tita nauțile bai xastanda caușire boli problema. Am ori vesa ke tanda caușire bit radkvonda tal tal ke aris gasavle lisa ke tanda radkvonda aris să ne xavuiți documentele pe care omelit beneficiar scăzut, iar magram zogadat ce mi-ți le-a avut, chiar dacă urtiu am beneficiar strâm. Tu așa cum plebis de am dreni documente, da, nu marțomieri în plobel obis de am dat stură beli documente, rasat cu iadă rasat situații nebis canoni. Tu mai așa cum plebis de am dreni documente, magalitat mi-e pe ceabare bise acti, mi-ți scăde să xadis că am xtelta siașim copeba, mi-ți scăne cele bistia gajnia, mi-ți scigma gajnia. Da, când eu am rădă, se tocat că am un atos mitualist în epscanoni, tu upele vizdeam din documente, gaci, da, ax, mas și uțeli, am imartos, hagiaro registri, se erunulis agentos, și să vam isma registri rebel organos, da, muitos, am misis nacotis registrația, drat, cum am unde arat când eu supleve, dam din documente. Sakar mi dam umițas gulis hobdam. Da, am văzut rău, unde e jos nahevari hectarii. Anu, am și am trăva și nahevari hectarii albatuieri kneboda, anu, me dam și așa beștile baro, beneficiari miutite, da, reformi și am dugomitite, anu, reformi și am de șef se bulmițazeț, anu, rodisat mitis reforma chatar, dar ați comsca acita coneba, im comulis coneba, șef so garg, aveuli raudenobis mitis, nacote bamde, da, e sormus dar merve dat genileba, tu, Storat Maxos, Armascomis, Ayam Armascomis, Catatrui Leban. Tis chem trovași sam hektar am de mitualisnieb da mitis nakvetis shevsebas komlistvis da baris chem trovași hektar nakhevramde tu ratkonda amis mitis amas mitis resursi im konkretul chem trovași konkretul regionis mitis resursi amis sashvolebas izleoda kidav anu rom asa vtkva davusrulo mas anu rats sheidzeba asa vtkva am chem trovași sa telefono konsultatsiis mikhedvit vutkhra da vurtio beneficiars unda mimartos res unda azomos es mitis nak კვეთები და მოითხოვოს მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია შესაბამისად საჯარო რეესტრი თუ მის მიერ წარდგენილი დოკუმენტები არ იქნება სრულყოფილი დღეს უკვე ამ სისტემური და სპორადული რეგისტრაციის შესახებ კანონი იძლევა ამის საშუალებას რომ საჯარო რეესტრის არეგისტრაციო ორგანომ თვითონ თავისი ინიციატივითვე გამოითხოვოს უფლება დამდგენი დოკუმენტი შესაბამისი არქივიდან Și am să aflu bisam să xulidan. Tweeton vei muiziios es documente bi. Arse băbski de ușchada ușchab. Anu alizle băb mesajerorist. Upleba musile barok. Vela im administrațiul organos mi martos. Săi din ce alizle baro migos informații ro nam duila tes mitis nakveti gade ita tuare tauistroze. Am mukalakes es camoi culioste datgin. O să culoi bise da aset ca datgin is chemtik. Tu sada voas has gruptan da caușire bita. Arse upleba musile mesajerorestri ro. Chartos mediatori am mulculevis etapse. Tu ai să tu ischaroize biarsebops documente și comisie biarsebops anu sahel și de gvarși tu le bastante caușire bit. Ischaroize bi gamui culios dreș es axali canoni idle vașe sadle blubaz. Rom is să kithebi rom le bit adre. Să se maștot să situnda moge guare bine. Is să kithebi rom tanda caușire bitat. Beneficiar să anu mocala ke stvitonunda moge guare bine. Tu unde mă uiți bine, este documente bine, am asu cu trei sacete tips administrațiului organ. Nu s-a întâmplat da, vas mezobleptan, ori mezobeli copilat, în ea, de gima, n-am de job, era mi-a mărtă țagerul reist. Mi-e ca țasă hat, baganu marta, registrație spirobe, bi romelic, n-am de uat asia. La ce hăba, is ori sacetri romelic, mezobleptan, s-a dau sacetria. Da, ase vexis sacetri, e su cu, am azi pasuresc ca țima. Eu să radcăm de imitor concretul informația vermi vrea să putuți să să putuți tari să dau mesoblep. Ai mesoblep tânta avis și să hep minda avis sau prot reclame și am de reclame am de metodat pe da pe te știe tau prunte vit. Da bine că te numărăm ze. Ora să trumut să tormeti, tertmeti, otrumut să rua. Ora să trumut să tormeti, tertmeti, otrumut să scrameti. An mukterit mi samarze canoni et radiot irei medit erteligi. Ovolut șabat samet saasa da atuze. Eterși canonist roa. Frun
მოგონდებით პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი სუმარია მაი ადვოკატის ტრენერ ადვოკატი ეკა სოლოღაშვილი ქალბატონო ეკა ჩვენ ბატონმა დაგვირეკა დაგვისვა შეკითხვა თუმცა მას უნდა გარკვეული დეტალების დაზუსტება ჩვენი ეთერი კია ყოველთვის და ამიტომ მივცემთ მას შესაძლებლობას რომ მეორედ ჩამოაყალიბოს მისი აზრი და თუ გვექნება შესაძლებლობა გაუწიოთ იურიდიული კონსულტაცია ამ შემთხვევაში თქვენ გაუწიოთ იურიდიული კონსულტაცია გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ უბრალოდ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება რომ დასვათ კი ბატონო კი კარგით. მადლობა პირიქით, ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ რომ გვისმენთ. მოგაკითხავთ ბატონი და აღმოუჩენთ იმედია დახმარებას ვანის გამგებელს თუ ვერ დაუკავშირდებით იურიდიულ დახმარებას მაინც ესე პირდაპირ გაუწევთ პირდაპირ კომუნიკაციით. მოდით ვისაუბროთ მეზობლებთან დაკავშირებით. ამ ბატონმაც ახსენა და აქტუალურია მეზობლების საკითხი. მეზობელს უნდა რომ რაღაც მიიერთოს, მეზობელს უნდა რომ ავტოსადგომი დადგას, მეზობელს უნდა რომ დაიშენოს, მეზობელს უნდა რომ აქედან შესასვლელი გაიკეთოს, იქედან გამოსასვლელი გაიკეთოს. ძალიან ბევრი რაღაც მოთხოვნილი ები აქვს ხოლმე მეზობლებს ხშირ შემთხვევაში და იმის გამო რომ ერთ სახლში ცხოვრობ, ერთ კორპუსში ცხოვრობ, გიწევს რომ მოუწერო მას ხელი ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილების დოკუმენტზე. ზოგადად რა უფლება აქვს კორპუსში მცხოვრებ ადამიანს? რისი უფლებები აქვს და რა უფლებები შეუძლია მას რომ გამოიყენოს მეზობლებთან მიმართებაში, მაგალითად თუ ერთ მშვენიერ დღეს ჩემს მეზობელს მოუნდა რომ დაიშენოს სამი სართული კორპუსზე? ასეთ შემთხვევაში მსგავსი ურთიერთობას არეგულირებს ამხანაგობის შესახებ ბინათ მესაკუთრეთ ამხანაგობის შესახებ კანონი და ანუ სხვადასხვა ნაირად რეგულირდება ანუ მსგავსი ასე ვთქვათ სურვილების დაკმაყოფილება იმ შემთხვევაში თუ პირობითად მინდა კონდიციონერის დადგმა ან რაღაცა მსგავსი დანადგარის დამონტაჟება, აი ასეთ დროს 2/3 ანუ საკმარისია იმისთვის რომ მიიღოს ამხანაგობის კრების ოქმის მეშვეობით მიიღოს 2/3 თანხმობა და შესაბამისად მიიღოს ეს ასე ვთქვათ ნებართვა შეთანხმებაც. ზოგადად ამხანაგობის კრების ჩატარების წესია, ანუ არის პრობლემა. მსმენელია პირდაპირ ეთერში, მოდით არ დავასმევნოთ მას შეკითხვა. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დაუწერთ რადიო მიმდევარს, თუ შეიძლება. ალო. რადიო მიმდევარს რომ დაუწერთ, თუ შეიძლება. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, რადიო მიმდევარს დაუწერთ. ალო. ტექნიკური ხარვეზია მსმენელის გასაგება თვითყვი რომ თუ არ დაუწევთ რადიო მიმღებს შესაბამისად ვერ გაიგებთ ჩემ ხმას და გვექნება ტექნიკური ხარვეზი ეთერში ამიტომ ვერაფრით ვერ დაგეხმარებით ასეთ დროს ჯობია რომ რადიო მიმღებს დაუწიოთ და ტელეფონში გაიგონოთ ჩვენი ხმა და ამ შემთხვევაში თქვენი განმარტება ქალბატონო ეკამს რეკავს რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი ეს მსმენელი და მოდით მივცეთ მას საშუალება რომ დასვას შეკითხვა გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ 2/72 22 22 რუსთავიდან როგორ უნდა დავრეკო? აი რა როგორ ავკრიფო? ქალბატონო, სამწუხაროდ ჩვენ ვერ დაგეხმარებით საქალაქთა შორისო კოდების მოძიების საკითხზე. ალბათ ამ ინფორმაციის მოძიება სხვაგვარადაც არის შესაძლებელი, არა იმ ეთერის გამოყენებით. მობილურის მეშვეობით შეიძლება რა დავაკვირდეთ, რომ შეუძლია 0/72 22 22 აკრიფოთ და შესაბამისად გადაგრთავენ უკვე ზეპირი კონსულტაციისთვის, უბრალოდ სატელეფონო კონსულტაციაზე. გასაგებია, ასეთი შეკითხვებიც აქვთ ხოლმე, როგორც წესი ჩვენს მსმენელებს სამწუხაროდ ვერ ვეხმარებით არ გვაქვს ესეთი მონაცემები, რომ ზეპირად გაუწევთ მას კონსულტაცია. თუმცა რა თემები და რა საკითხებიც თქვენთვის თქვენ შეგიძლიათ მათ გაუწევთ კონსულტაცია, ეს არის უფასო მიწის რეგისტრაცია, უკანონო მშენებლობები, დაშენებები და ასე შემდეგ, ის რაც არის მშენებლობასთან და კუძრავ ქონებასთან დაკავშირებული. კიდევ ერთი მსმენელია, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით. ალო. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით, ბატონო, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, რა მაინტერესებს, იპოთეკენ დაზარალო რა
ამის თუ შეიძლება შეკითხვა რომ დავწერო. კი ბატონო, დასვით შეკითხვა. Pensionerim kaldı ama bas konda 1000 doları gamotan edildi. Da dahi kupa mori çıyor. Ve her ürti proses. Tam hem ukrebi yanda. Da gama geto doğur mori çıyor. Kelzo ipotekari kaldı tu katıravat. Batalo? Kelzo ipotekari kaldı tu. Kelzo. Procent ra tom verufte titon es kerzo ipotekaria zinagdegi rom gadauxadot tu rato kerzo ipotekaria zinagdegi ro aigos tken da tkengan puli ezit raxteba procent es tkhoven da ar mak me shesazlebloba da ubralto erixtit am amaze გასაგები, ძალიან დიდი მადლობა რომ დასვით შეკითხვა. ქალბატონო, ეგ ასეთ დროს რა დახმარება შეიძლება გაუწიოთ ადამიანს? პრინციპში ოფიციალურად არის გაფორმებული კერძო იპოთეკასთან ხელშეკრულება და მასაც აქვს გარკვეული უფლებები, როდესაც დგება ხელშეკრულება. დიახ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ანუ ხელშეკრულება იქნება რა თქმა უნდა წერილობით ალბათ დადებული და იპოთეკა ახსენა მოქალაქემ და აქ იქნება სესხი იპოთეკის ხელშეკრულება და რადგანაც იპოთეკა ახსენა ენა მე ჩვენმა ქრომ ამ ბატონის გარდაცვლილი ბატონის ანუ მოქალაქის მამის უძრავი ქონება იქნება იპოთეკით დაწესებული. ამ კონკრეტულ შემთხვევაში რადგანაც სახეზია გარდაცვალება ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ მემკვიდრე მიიღოს ის პასივები ამ შემთხვევაში ბალი რომელიც დატოვა მემკვიდრებელმა. ამ შემთხვევაში მამას დარჩა ანუ პასივები, ანუ ვალი და ეს ყველაფერი უნდა მიიღოს მან მემკვიდრეობით. იმ შემთხვევაში მას შეუძლია მიიღოს თუ ბენეფიციარი კი არა და მოქალაქე უბრალოდ მიიღებს სამკვიდროს, ის მას არ შეუძლია მხოლოდ აქტივები მიიღოს, ანუ მისი ქონება მიიღოს და პასივებზე უარი თქვას. ეს არის მოლაპარაკების საკითხი, ანუ მემკვიდრეობის საკითხს რაც შეეხება. სამკვიდროს მიღების ვადა კანონით არის გათვალისწინებული 6 თვე, ანუ მემკვიდრის გარდაცვალებიდან 6 თვე. ამ 6 თვის ვადაში ის ვალდებულია მიმართოს ნოტარიოს, ნებისმიერ ნოტარიოს და მიიღოს სამკვიდრო მემკვიდრის ქონებიდან. ამ 6 თვის განმავლობაში იპოთეკას აქვს შესაძლებლობა. ამ 6 თვის განმავლობაში პრაქტიკულად ეს არ ვიცი ახლა რამდენად ითვალისწინებს ის ხელშეკრულება, ამ ხელშეკრულების შეჩერების საკითხები რამდენად არის გათვალისწინებული. ძნელია ამაზე საუბარი. ბარი ხა იმ შემთხვევაში როდესაც არ გვინახავს კონკრეტული დოკუმენტი, ამიტომ ზოგადად გამოვედი კანონიდან გამომდინარე და პრაქტიკულად მანამ ეს არ მიიღებს სამკვიდროს, იქამდე მას არ აქვს ანუ იპოთეკარს ანუ კრედიტორს არ აქვს უფლება რომ მოსთხოვოს მოვალეს, მით უმეტეს აღნიშნა რომ მას არ აქვს უბრალოდ ამის საშუალება და ამიტომ ვერ მოხდეს. ასევე იპოთეკასთან დაკავშირებით რადგანაც ახსენა რომ იპოთეკარი ვარო, ანუ გამოდის რომ უძრავი ქონება, ანუ მამის უძრავი ქონება უნდა იყოს იპოთეკით დატვირთული. შესაბამისად ხელშეკრულება აუცილებლად წესით უნდა ითვალისწინებდეს გარდაცვალების შემთხვევაში იპოთეკის საგანზე რამდენად იქნება შესაძლებელი აღსრულება და ანუ სასამართლოს ვერ მიმართ თავს ჯერჯერობით ვერანაირად ანუ ვალდებულების შესრულებასთან დაკავშირებით, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ხელშეკრულება ითვალისწინებს პირდაპირ საახსრულებო ფურცლის გამოწერას და ამის საფუძველზე მქონების რეალიზაციას. სანამ დოკუმენტს არ ნახავთ. ამიტომ ანუ ეს არის ზოგადი პასუხები, რა თქმა უნდა, ეს არ არის კონკრეტული პასუხი იმ პრობლემაზე, რა პრობლემა და რა კითხვაც დასვა მოქალაქემ. უმჯობესია რომ ამ კონკრეტულმა მოქალაქემ მიმართოს მის საცხოვრებელ ადგილას ჩვენს ერთ-ერთ რაიონულ ოფისს და იქ უკვე წარადგინოს რა თქმა უნდა ეს დოკუმენტები, რომელიც მას ხელთ აქვს და მიიღებს შესაბამის კვალიფიციურ ასე ვთქვათ კონსულტაციას და დახმარებას. გასაგებია, ქალბატონო, აუცილებლად უნდა გითხოთ ავტოსადგომებთან დაკავშირებით ეს პრობლემაც, ისევე როგორც ათსტუპნიკების, ისევე როგორც უკანონო მიშენება, მოშენების და მიწის უკანონო თუ მითვისების საკითხი. ესეც არის გარკვეულწილად პრობლემა. ხედავთ ქალაქში უბნებს, სადაც ავტოფარეხები ჩვეულებრივად დგას, თუმცა ცენტრალურ უბნებში მაგალითად რამდენიმე უბანი შემცირდა დაგისახელოთ, ვაჟებშაველა მაგალითად, სადაც გამზირზე მოხდა ავტოსადგომების აღება მერიის მიერ, საუბარია წინა ხელისუფლების დროს აღებულ ავტოსადგომებზე, მონგრევა ამ ავტოსადგომებს და ისინი არ ფლობენ საკუთრებაში. ანუ საკუთრებაში ფლობა შესაძლებელია ავტოფარეხის.
დღეს დღევანდელი კანონი და თუ დავშოთ იდგაოთ ეს რაც მიწის ნაკვეთზე ავტოფარეში და დღეს უბრალოდ მოანგრია ძველმა მერიამ, ძველმა მერმა ამ შემთხვევაში. დავწყოთ იქიდან, რომ დღეს რა ხდება ამ ავტოსადგომებთან დაკავშირებით. დღეს არის მსგავსი მიდგომა ამ ავტოსადგომებთან დაკავშირებით, რომ ანუ დღეს ანუ საკრებულოს გადაწყვეტილებით, რომელიც არის 14-29, რომელიც მაისში მიიღეს ამ ნორმატიული აქტის მიხედვით ავტოსადგომის თუნდაც წითელ ხაზებში, ანუ კორპუსის წითელ ხაზებში აშენება შეუძლებელია ამ წესის 39 მუხლები ითვალისწინებს, თუ სწორად მახსოვს, არავითარ შემთხვევაში აღარ შეიძლება რომ ავტოფარეხი აშენდეს. ეს ნიშნავს იმას, რომ შემდგომში ანუ ტენდენცია რომ კლავ აშენდეს ის რაც არის არსებული შენარჩუნება, რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ალბათ მოხდება, მე არ ვიცი რა მიდგომა აქვს არქიტექტურის სამსახურს, მაგრამ შემდგომში უკვე რომ ამას კიდევ ხალისება მოყვეს და კიდევ მოხდეს ანუ ავტოფარეხის ამოშენება, ანუ იყო ანუ წინა ნორმატიული აქტით იყო შესაძლებელი, რომ თუ კორპუსის წითელ ხაზებში ავტოფარეხსა და ავტოფარეხს შორის ცარიელი ადგილი იყო, ამის ამოვსებას ეძახდნენ, ამის აშენების შესაძლებლობა იყო, ასევე რეკონსტრუქციის საშუალებასაც, თუ ავტოფარეხი მინდა დღეს რომ მაგალითად პური საცხობად გადააკეთო, ამ შესაძლებლობასაც დღეს მოქმედი ნორმატიული აქტი აღარ ითვალისწინებს, იმიტომ რომ სასახათ არის მითითებული, რომ რეკონსტრუქცია, აშენება, გადაკეთება უკვე აღარ შეიძლება. მაგრამ ხდება ამ ეტაპზე, ანუ ჩემი შეხედულებით, არსებული შენარჩუნება. რაც ეხება ამ თქვენ კითხვას, რომ როგორ შეიძლება დავირეგისტრიროთ ავტოფარეხი, ესეც ამხანაგობის მიერ უნდა იქნეს განკარგული, იმის გათვალისწინებით, რომ კორპუსის წითელი ხაზები, ხაზებში არსებული ტერიტორია მიწ არის ამხანაგობის საერთო საკუთრება, მისი განკარგვა ან დროებით სარგებლობაში გადაცემა შეუძლია მხოლოდ ამხანაგობას და შესაბამისად ამხანაგობის კრების ოქმის საფუძველზე შეუძლია კონკრეტული ამხანაგობის წევრს მოახდინოს ამ ავტოფარეხის რეგისტრაცია საჯარო რეესტრში, ანუ ფლობის ფაქტის დადასტურება უნდა მოახდინოს, უნდა დაუდასტუროს ამხანაგობამ 2/3-ის თანხმობით და შემდგომში ეს უკვე საჯარო რეესტრში მოხდება ამ ოქმის საფუძველზე რეგისტრაცია. გასაგები, თქვენ რამდენჯერ მეახსენეთ წითელი ხაზები და მე მინდა გითხოთ, რამდენად ხშირად მოგმართავენ ადამიანები, რომ მათ საკუთრებაში არსებულ ქონებასთან დაკავშირებით მოხდა წითელი ხაზების დარღვევა და უშოთ სხვა კომპანიის მიერ ან ინდივიდუალური პირის მიერ, რამდენ ხშირია ასეთი მომართვიანობა? ამხანაგობის წითელი ხაზების დადგენა ხდება ანუ მერიის სიპის მიერ, ანუ არქიტექტურის სამსახურის მიერ. ეს სამსახური თვითავად თვითონ ამხანაგობის მიერვე წარდგენილი აზომვითი ნახაზის შესაბამისად ადგენს ამ წითელ ხაზებს, ანუ სპეციალური დადგენილება, ამ მთავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც ანუ თვითონ შენობის მიხედვით, ანუ კოეფიციენტის დათვლით, რა ან მარტივად გასაგებენაზე რომ ვთქვათ ამ კონკრეტულ შენობას რა რაოდენობის და რა ფართობის მიწა შეიძლება ერგებოდეს, ამის მიხედვით აზომვითი ნახაზი უნდა გააკეთოს ამხანაგობამ და უნდა წარადგინოს არქიტექტურის სამსახურმა. ანუ გადაფარვად ამ წითელი ხაზების დარღვევასთან დაკავშირებით ხდება ალბათ ეს, რომ წითელი ბევრის გამსმენია, რომ დარღვეულია წითელი ხაზები სამშენებლო ბუმის გამო დედაქალაქში, არის ხშირად რომ ადამიანები ამბობენ, რომ აი კორპუსი კორპუსთან დგას ძალიან ახლოს. კორპუსი კორპუსთან დგას ძალიან ახლოს, ამას ეს 14-29 საკრებულოს დადგენილება არეგულირებს, შესაბამისად ამ კორპუსის წითელი ხაზი როგორც წესი მანამ სანამ აშენდება კორპუსი, იქამდე უნდა იყოს მოწესრიგებული ეს წითელი ხაზები. იმ შემთხვევაში თუ დარღვეულია ერთი ფაქტი, ქალბატონო, ეგ რას გეუბნებით, იცით რომ იყო რომ არსებობს წითელი ხაზები დადგენილია, უკვე ყველაფერი დადგენილია, თუმცა მაინც მოხდა მშენებლობა და ერთმა კომპანიამ, მეორე კომპანიას მისცა მშენებლობის უფლება ამ წითელ ხაზებში, მოკლედ რომ დაერღვია ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში მოქალაქეს, მერიას აქვს თუ არა რამე პასუხისმგებლობა, რომ აღკვეთილი იქნეს ეს ფაქტი? არქიტექტურის სამსახური პასუხისმგებლობას იღებს მის მიერ გაცემულ დოკუმენტზე, სამართლებრივად გაცემულ დოკუმენტზე. სხვა შემთხვევაში პასუხისმგებლობა ეკისრება იმ კომპანიას, რომელმაც ააშენა და რომელმაც მიცა ნებართვა. ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ნებართვა მისცა თავის წითელ ხაზებში აშენების. ამ ნებართვის მიცემა ესე ზეპირად ვერ მოხდება, აუცილებლად უნდა იყოს მაშინ წერილობითი შეთანხმება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მსგავსი რამ
ამ პრაქტიკაში არ მინახავს რომ ერთმა კომპანიამ მეორე კომპანიას თავის წითელ ხაზებში აშენებინოს რამე პირიქით სადავა ხოლმე როგორც წესი ასეთი რამ ასე რომ არქიტექტურის სამსახური პრაქტიკულად პასუხისგებლობას ვერ აიღებს თუ პირობითად არქიტექტურის სამსახურისთვის ნაზის ცნობილია ამ შემთხვევაში აი დავუშვათ მოქალაქეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეუძლია რა თქმა უნდა რომ გაასაჩიროს ის მშენებლობის ნებართვები და ის ქმედებები აღკვეთოს მომიჯნავე კომპანიის მიერ განხორციელებული რომელიც მან გააკეთა ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ დღევანდელი სტუმარი მეტნაკლებად ყველა თემაზე ვისაუბრეთ გამგებელთან კონსულტაციის დაწყებით დამთავრებული უკვე ივრიდიულ დახმარებებთან დაკავშირებით იმით ვიტოვებ რომ თქვენ კიდევ იქნები ჩვენი სტუმარი და ვისაუბრეთ თუმცა სანამ რეკლამაზე გავალ არ მოპატიებს ეს მსმენელი რომ არ მივცეთ მას შესაძლებლობა დასვას შეკითხვა გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ დასვით შეკითხვა გამოთქვით თქვენი პოზიცია ძალიან ცოტა დრო გვაქვს ეთერის დასრულებამდე და ამიტომ შევეცდებით რომ ძალიან მოკლედ მოვასწროთ დაგასმევინოთ შეკითხვა და გაგცეთ პასუხი გისმენთ. Ne mindat konkretulat zochiebis mishenebas uqatsavat ayenebis gaganierebas zogs aqs uf gaganierebuli da atrevn uflebas zogs arada. Na shemtkhovashe khteba. Ki betona. Tiak gasagebia. Ne შეკითხვა დამდილად ასე ვთქვათ პრობლემური და აქტუალურ საკითხზე დასვამი ბენეფიციარმა მოქალაქემ კითხვა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში აივნების მშენებასთან დაკავშირებით აუცილებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში იძლევა ნებართვას არქიტექტურის სამსახური თუ არის ერთიანი პროექტი მაგალითად სიმაღლეზე ან ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ერთიანი პროექტის შემთხვევაში. იმ შემთხვევაში რომ მხოლოდ მეშვიდე სართულს მოუნდეს ან მეექვსე სართულს მოუნდეს ან ორივეს ერთად ასეთ შემთხვევაში არ იძლევა ნებართვას აუცილებელია პირველიდან ვთქვათ თუ 9 სართულიანი 9 სართულის ჩათვლით ერთიანი პროექტის საფუძველზე მოხდეს ან ვთქვათ მხოლოდ მეორე სართულზე მთლიანად კორპუსის გარშემო მსგავს ნებართვებს იძლევა რა თქმა უნდა არქიტექტურის სამსახური. ძალიან დიდი მადლობა. მე მშვიდობებით მსმენელს, გემშვიდობებით თქვენ წარმატებებს გისურვებ და როგორც გითხარით კიდევ ერთხელ არაერთხელ გიმასპინძლებთ ამ სტუდიაში და ვისაუბროთ უკვე პრობლემებზე, რაცაც უხებთ თბილისელებს დედაქალაქის მცხოვრებლებს და რა დახმარებებსაც უწევს მაი ადვოკატი მათ უფასო იურიდიულ დახმარებას თავაზობს უკვე 10-ვე რაიონულ გამგეობაში ხარ წარმოდგენილი რამდენთა თვითი და ეს უფრო კიდევ უფრო გაუმარტივებს მათ მუშაობას. ტელეფონის ნომერს თქვენ ცხელი ხაზისას გამოვაცხადებ, იმიტომ რომ მსმენელი აუცილებლად და კოს 2-72-22-22 ეს არის თქვენი ცხელი ხაზის ნომერი და რა შეკითხვებსაც აქვე უპასუხოთ უკვე შეუძლიათ დაგირეკონტოთ თქვენ გასცემთ უფრო კომპეტენტურ პასუხს. დიდი მადლობა რომ გვისმენით, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, დაუბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს. ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:10-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.